ყველას მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი და დღეს ჩვენ უნდა ვითამაშოთ Minecraft-ი. დღეს ჩვენ უნდა გადავრჩეთ 20 დღე. ასევე იქნება ეპიზოდებიც მეგობრებო, ჩემ არხზე. და მოდი, არა, ჯერ ის სათქმელი მაქვს, რომ მადლობა რომ 29 გამომწერზე ამიყვანეთ. ერთი გამომწერი მაკლია მეგობრებო და 30 გამომწერზე 30 გამომწერზე ავალთ უკვე. და ყველას დიდი მადლობა მეგობრებო, აი ესეთი კარგები რო ხართ, ესეთ სიკეთეს რო აკეთებთ, მადლობა ყველას. და მოდი მეგობრებო, ჩვენ ეხა დავიწყოთ ხეების მოჭრა. მოჭრა რა, ხეებით, ხელებით ხო, კაი, ხე, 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 ჩემო ხე. ხეებს ესე ხელს დავარწყამთ და იტეხება, კაი. დავიწყოთ, იმედია აქ სადმე კი იქნება სოფელი, მგონი? მგონი იქნება, წამო აბა წავიდეთ მეგობრებო. იმიტომ დაგვაღამდება აწი და მოდი ჯობია რომ წავიდეთ, სადმე იქნება სოფელი მოვძებნოთ. იქნება და იყოს რა, იცით მეგობრებო. შეიძლება იყოს სოფელი, შეიძლება არ იყოს. აბა. სოფელი! მეგობრებო! მართლა ვიპოვეთ მეგობრებო! აი თქვენ რო გამოიწერეთ არხი ეხა და რო დალაიქეთ ვიდეო, ვიპოვეთ. კაი. მოდი წავიდეთ აი აქ. ხო, აქ ესე ფერმერები არიან მეგობრებო. აქ არის, ოპა, ჩესტი. ავიღოთ ხეები, რაც გადაგვარჩენს ჩვენ. მთავარია საწოლი. კაი, მოდი დორებით აქ დავიძინოთ და მერე ჩვენ გადავრჩეთ. ეს სოფელი მეგობრებო, მერე გადავწყვიტავ რა უნდა გავაკეთო, რომ მერე ზომბები შემოგვიტევენ. ოპა. მერე ზომბები შემოგვიტევენ და აუცილებლად უნდა დავიცვა ეს ისა სოფლელები და აუცილებლად უნდა გავაკეთო რამე. რომ ზარი დავრეკო. ციხესიმაგრესავით რაღაც. აი მინდა. აი მინდა რა ეგრე რაღაც. კაროჩი, გადავწყვიტავ მე ყველაფერს. კაი, მოდი დროებით მეგობრებო ამ სახლში ვიცხოვროთ, იმიტომ რომ კაი სახლია ეს. ან მოდი მეგობრებო აი ამ სახლში. ყველანაირი სახლი არსებობს, რომელიც კარგია, მაგრამ აი ეს რა არის? ამხელა სახლია და ერთი საწოლი დგას და პატარა ისა აქვს. ო, დაბლა ჩესტი. კაია, ხეებს დავთესავ და ვილიჯერებს გავახარებ მეგობრებო. ხეები, კაია, ეს მოდი იდოს აქ რა. მეგობრებო, აქ ჯობია, იმიტომ აქ გავაკეთებთ მერე ჩვენ რაღაც წერა აქვს, ქვებს ავიღებთ, რომ არ დაგვჭირდეს დაბლა მაღლა ჩასვლა და გვირაბებში ჩასვლა. ამიტომ მოდი ეს სკამი დავანგრიოთ, აქ გავაკეთოთ აქ სკივრი და ჩესტი. <coughs> ბოდიშით მეგობრებო. გაცივებული ვარ ცოტა. გაცივებული კი არა, ანუ ცოტა მიღიტინებს და არ ვიცი. კაი, მოდი ჩვენ გვინდა ეხა crafting table-ი. ჩვენ გვინდა crafting table-ი. ავიღოთ. მოდი ჩვენ მეგობრებო დავყაროთ ეხა, დავკრაფტოთ ეხა ჯოხები ეს 9 ცალი ჯოხი, წერაქვი რომ მოვტეხოთ ქვები. აი მეგობრებო რა კაია, ხედავთ? გვირაბში და სადმე არ მომიწია ჩასვლა და პირდაპირ აქ ჩავსხრი. მაგრამ სანთელი არა მაქვს, კაი არა უშავს, ეგრე, აი მიწა ჩავსხრი და ეგრევე აქ არის ქვა. კარგია მეგობრებო, კარგია. ჩვენ გვინდა ეხა ნახშირები რომ შევძლოთ თორჩების დაკრაფტვა. თორჩები თუ არ იცით მეგობრებო, არის ის სანთლები, სანთელი. და აუცილებლად უნდა დავკრაფტოთ ეგ. კაი, აი რაღაც გამოჩნდა აქ, მაგრამ ეგ არ არის, რაც გვინდოდა, მერკინა მეგონა. მერკინაა ბიჭო? არა. კაი, ავიდეთ ეხა ჩვენ ერთი მიწა და მოდი ეს ჩავთხაროთ, რომ აღარ მოგვინდეს აი აქ. აი ესე იყოს მეგობრებო, პირდაპირ ჩავალ და ქვებს ავიღებთ. კაი, სადმე ვილიჯერებო ბოდიშით მოვიპარავ მეგობრებო მე ეხა.. სიყვარული. Conocerá ფეტან დაიძინე, დაიძინე, დუ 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 დაიძინე, დუ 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 დაიძინე, დუ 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 დაიძი. ჰა! დაიძინე, დუ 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 დაიძინე, დუ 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 რით ვერ დაღამდა, დუ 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 ტუკუ ტაკ ტაკ ტუკუ ტაკ. всё, დავიძინეთ. გათენებას დაგებრუნებით. გათენა მეგობრებო და წავედით ჩვენ გამოქვაბულში. წავედით, წავედით. წავედით და დაგიბრუნდებით. ე ზომბო, შენ ბიჭო რა პანჩი მიწყარ? რა პრობლემები გაქვს ბიჭო შენ მე ხელს როგორ მკარ ბიჭო? შენ ხელი ბიჭო დააყენე ტრაკი. ვერ ვიპოვეთ ეს დედააფეთქებული ოქრო. ოქრო კი არა. ის რა ქვია, რკინა. ამიტომ მეგობრებო, დღეს ჩვენ არსად არ უნდა წავიდეთ და ფეხებზე ვკიდიარ და უნდა ვიყოთ სახლში ჩვენთვის და უნდა დავიძინოთ. აბა ნახვამდის მეგობრებო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო დალაიქეთ და აუცილებლად არ დაგავიწყდეთ გამოწერა YouTube-ის და ჩემი არხის. ნახვამდის მეორე ეპიზოდში. უნდა წავიდე მე უდაბნოში და იქ მეგობრებო იძახიან რომ იქაა მაგარი პირამიდა, რომელიც ლეგენდები იძახიან მასზე, რომ რომელიც ვერ შედიან და ვერ აღწევენ შიგნით, ამიტომ ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ, რომ იქ შევიდეთ და ოქრო, იქ არის ბევრი ოქროებიო. დღეს გამოვაცხადეს ტელევიზორში და აუცილებლად უნდა წავიდეთ და ავიღოთ ეგ ოქროები და განვდიდრდეთ. აბა ნახვამდით, მერე დუბაიში უნდა წავიდეთ. აბა ნახვამდის მეგობრებო, კარგად..